დღეს ლეგენდარული ქართული საოპერო მომღერლის ზურა ბანჯაფარიძის დაბადების და ასევე გარდაცვალების დღე არის და გავიხსენებთ ქართული ხელოვნების გამორჩეულ მოღვაწეს, მისი მეუღლე, ბატონი ზურაბის მეუღლე, ქალბატონი მარინა მაჭავარიანი ანჯაფარიძე არის ჩვენი სტუდიის სტუმარი. მოგესალმებით, ქალბატონო მარინა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბატონი ზურაბის ღვაწლზე გვინდა ვისაუბროთ, თუმცა მანამდე ნახოთ ვიდეო საარქივო მასალებზე დაყნობით, პატარა ვიდეო მოამზადა განთიადის შემოქმედებმა ჯგუფმა ბატონი ზურაბის შესახებ, ნახოთ. არ იყო ამის საშუალება, ალბათ მეც მაშინ ისე ვიყავი გასული ამ ქვეყანაზე და დავდიოდი ჩემთვის ხანიქით ხანაქით, რომ ვერ მოვიცალე, რა საგვილია დიდი შეცდომა გავაკეთე. ფირზე, მაგიტოფორის ფირზე თითქმის ყველაფერი მაქვს ჩაწერილი, რაც მიმღერია. Მაგრამ აი გადაღებული, აი ეს არის და ძალიან ცოტა რამ კიდე ასე კანტიკუნდათ, აი რაც თქვენ ნახეთ. ეხლა გამძლევენ, გადავიღოთ თუ და ეხლა აღარ მინდა რაც. ეხლა რა ვარ გადასაღები ვარ ახლა. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, ნახეთ ვიდეო ბატონი ზურა ბანჯაფარიძის შესახებ, რომელიც ჩვენმა შემოქმედებითმა ჯგუფმა მოამზადა და დაუბრუნდით ეთერში სტუმართან ერთად ბატონი ზურა ბანჯაფარიძის მეუღლე, ქალბატონი მარინა მაჭავარიანი ანჯაფარიძე არის ჩვენთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობას გეტყვით გადაცემაში მონაწილეობისთვის, ქალბატონი მარინა, უარს არ გვეუბნებით ხოლმე, ამისთვის განსაკუთრებული მადლობა. ხელოვნების გამორჩეულ მოღვაწეზე, ლეგენდარულ საოპერო მომღერალზე და თქვენს მეუღლეზე ამავდროულად საუბრობთ, ბატონ ზურაბზე. სიახლე გვაქვს და ამით მინდა დავიწყოთ. დაარსდა ზურა ბანჯაფარიძის სახელობის სკოლა, რომლის დირექტორიც თქვენ ბრძანდებით, პატრიარქის კურთხევით, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და უფრო მეტი ინფორმაცია სკოლის შესახებ რომ მიაწოდოთ ჩვენს მაყურებელს. სკოლის დაარსება ზურაბს თავისივე სიცოცხლეში ძალიან უნდოდა, რომ გაეზარდა მომღერლები,
რომლებიც შემდეგ გავიდოდნენ საქართველოს ფარგლებს გარეთ, მაგრამ არ დასალდნენ მოგეხსენებათ. Ძალიან ახალგაზრდა ასაკში გარდაიცვალა 79 წლის ასაკში, მაგრამ ისეთი არეული დრო იყო, ბევრი წლები გავიდა და აი ბოლოს მაინც გადავწყვიტე ალბათ რომ მისი სურვილი უნდა შემესრულებინა. Minda gekhmarat patriarkhis kurtkhvit togorts tkvits misi utsmindesobis shekna skola da kida minda gekhmarat ideis kakhortselebashi o zalyan bevri sakartvelos banki ratkmaunda mat gareshi araferi ar mokhteboda chveni uakhlovesi megobrebi da rats vtavaria misi utsmindesobis როგორც ყოველთვის ყველაფერში ლოცვა კურთხევით, შემწეობით, როგორც სულიერად, ასევე სხვადასხვა გზით ჩამოყალიბდა ზურაბ ანჯაფარიძის სახელობის სამუსიკო სკოლა, რომელიც ითვალისწინებს 6-დან 16 წლამდე ბავშვების მეცადინეობას, წაიკითხება იქ ბევრი საგნები ისწავლება და აი ასე შემდეგ. მადლობა მინდა მის უწმინდესობას, ჩემო ალბათონო ელისაბეთ, გადაუხადო ყველაფრისათვის, იმ შემწეობისათვის, იმ თანადგომისათვის, რომელიც მან ზურაბის გარდაცვალების შემდეგ ჩემს ოჯახს გაუწია. ამაზე ჩვენ კიდევ ვისაუბრებთ, დიახ, ბატონო, ზურაბის და უწმინდესის ურთიერთობაზეც მინდა გკითხოთ. ცოტა მერე მანამდე აი წიგნის შესახებ რომ გითხრათ, რამდენიმე სიტყვა მე ვაჩვენე მაყურებელს. ხივი დიდ თეატრში ავტორი გივისი ხარულიძე წიგნისა, ბატონ ზურაბ ანჯაფარიძის შემოქმედებას, ცხოვრებას ეხება და ძალიან საინტერესო ფოტომასალა არის შესული, ასევე ტექსტებით ბუნებრივია შინაარსი ძალიან საინტერესოა. თქვენი შვილიშვილების ფოტოები არის, უმცროსი ზურაბ ანჯაფარიძის, რომელიც აგრძელებს ღირსეულად მამის კვალს და მასეც აუცილებლად გკითხავთ. აი თქვენ კიდევ რა შეგიძლიათ ამ წიგნის შესახებ რომ გითხრათ მაყურებელს? ბატონმა გივიმ შარშან საიუბილეოთ გამოსცა, ეს არის მესამე წიგნი მის შემოქმედებაში, რომელიც საოპერო მომღერლებს მიუძღვნა, რომელსაც უდიდესი წარმატება ხვდა წილად და ქალბატონ ნინო რეხვიაშვილი შესანიშნავი წერალი და საზოგადო მოღვაწე, ბატონი გივის გვერდში თანამდგომი, აი ასე წარმოგვიდგინა ეს წიგნი. შარშან იყო პრეზენტაცია, შარშან არა, შარშან წინ, ორი წლის წინ გამოდი. კი, სხივი დიდ თეატრში და რომელიც მოიცავს თითქმის ყველაფერს, რაც ზურაბის გარშემო არის ფოტომასალა და საარქივო ტექსტები. ასევე ეს არის მეორე წიგნი, პირველი წიგნი გამოსცა ზურაბის უახლოესმა მეგობარმა, აკადემიკოსმა, ბატონმა ნიკო ხატიაშვილმა, რომელიც ამ წიგნში ასევე თავისი ფოტოთი არის წარმოდგენილი, რომელიც ზურაბს პირველი დღიდან, როგორც კი შეატყო, რომ მას მუსიკალური მონაცემები ჰქონდა, სკოლაში ერთად სწავლობდნენ, მიიყვანა თავის ბიძასთან, დედის ძმასთან, ცნობილ საოპერო მომღერალთან, ის მაშინ იტალიაში მოღვაწეობდა, ბატონ ვალერიან ქაშაკაშვილთან. რა თქმა უნდა, დაიწყო ზურაბმა მასთან მეცადინეობა, მაგრამ ძალიან ბევრი გასარკვევი საკითხი გახლდათ. შეიძლება მუტაციის პერიოდი ახალი დამთავრებული ჰქონდა, შეიძლება რაღაცა კიდე იყო იქ და იყო ამაზე ლაპარაკი სულ, რომ ბარიტონი იყო თუ ტენორი. და მას ბატონ ზურაბს უნდოდა რომ ყოფილიყო ტენორი. აუცილებლად. ამ შემთხვევაში გააგრძელებდა იქ საუბერო კარიერას. ამ შემთხვევაში გააგრძელებდა. სხვათაშორის ისტორია გამეორდა ჩემო ელისაბეთ, როდესაც ზურაბ უმცროსმა, ჩვენმა ვაჟიშვილმა დაიწყო საოპერო თეატრში მოღვაწეობა, თეატრში არა, სანამ მივიდოდა პედაგოგებთან, რამოდენიმე პედაგოგთან მეცადინეობდა, იქაც იყო ეს აზრთა სხვადასხვაობა, რომ ბარიტონი იყო თუ ტენორი. მაგრამ ბოლოს მაინც მოსკოვის კონსერვატორიაში სწავლობდა ბატონ ზურაბ სოტკილავასთან და ჩამოყალიბდა როგორც ტენორი და იმღერა კიდევაც ხოზეს პარტია კარმენში. შარშან კარმენში დიდი წარმატებით მოგეხსენებათ. და აი ასე შემდეგ ისტორია გამეორდა. სხვათაშორის, არ ვიცი ხა მაყურებელმა რამდენად იცის, ჩვენი ტელევიზია მდებარეობს სწორედ ზურაბ ანჯაფარიძის ქუჩაზე. დიახ. და მისი სახელობის ქუჩა რომ არსებობს, ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი.
Kabaton Marina, baton zurabi shesakheb usasulo sheizleba saubari, magram ramdenime momenti minda rom kthovot gaikhsenot mis tskhovrebidan. Vitsit rom bevri tseli is moghvatseobda rusatshi Moskovis teatrshi 11 tseli daakhuobit da shemdeg garkveuli periodis shemdeg moutsia kvav dabruneba tam isegi simghera ik partiis shesruleba ra moxta mashi rogor dakhtnen baton zurabs ais rom gaikhsenot. Zalyan isiti dakhvedra moutsqes rogor tsitsi Moskovshi dia dit teatrshi. Ისეთი ოვაციები და ისეთი შეძახილები ჰქონდა 20 წუთი 25 დარბაზი ფეხზე იდგა და ისე სკანდირებდა მის სახელს ხოლმე. ზურაბი დაბრუნდა საქართველოში 11 წლის მოღვაწეობის შემდეგ ძალიან ახალგაზრდა, ნუ მოგეხსენებათ უდიდესი პატრიოტი იყო. ნამდვილი ქართველი სულით გულით არ გავიდოდა თვე, რომ არ ჩამოსულიყო თბილისში საგასტროლოდ. Sadat Chenosani milicia, ხდებოდა ხოლმე მას სპექტაკლების დაწყების წინ და ერთხელ თვითონაც კი არ შეუშვეს თეატრში წარმოგვიდგინეთ საშვიო. Chenosanma milicia. Აი ასე 14 წლის წამოსული იყო ზურაბი მოსკოვიდან 84 წელში თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრი საგასტროლოდ იმყოფებოდა მოსკოვის დიდ თეატრში. Ზურაბი იქ გიაღანჩელის ოპერით იყო წარმოდგენილი, მოხუც მევიოლინეს ასრულებდა, მაგრამ რეპეტიციებ ხოლმე გაგვევლო. ავედით 24 სადარბაზო არის იქ სპეციალურად მომღერლებისთვის. Იქიდან და ხედავს, რომ ჩაბნელებულია, ხედავთ, ერთად ვივდივარ. Ცუ ჩაბნელებულია მთელი თეატრი. Da radai marta to mitra gatso chemi tsasulis mere es khalki rogor chabnelebula ako mogixsenebat rogor zlivs gaikulie to parterande gza zlivs gaikulie gza da lojamde romelits akhlos iqo loja im lojashi damsva titun da gadis ekhla khelis faturit kulisebidan scenaze unda gavides rogor me da artsavikcia radame marta esot anamat radai marta to magram Elisabeth, არის ისეთი სიჩუმე, არავინ არ ხვდება და ცოტა მეც მეუხერხულა და მასაც. Იმიტომ რომ დიდ თეატრში ზურიკოს შესვლა ზეიმი იყო, პიროვნულად ისე უყვარდათ კამერდინერებიდან დაწყებული. Უბრალო სცენის მუშებიც კი ხო გეუბნებით, საოცარ სიყვარულს გამოხატავდნენ და არ ვიცი, გამართლა გამოხატავდნენ ყვავილებით, ბამანერკები იყო მაშინ პატარა-პატარა ბამანერკები, იმით და მოკლედ გავიდა როგორც იქნა სცენაზე. Მე ჩუმად ვზივარ ლოჟაში და ველოდებით რეპეტიციის დაწყებას. უცბად შორიდან აინთო ერთი დიდი პროჟექტორი და ვიფიქრე ახლა ალბათ შუქი რო არ არის, ამიტომ პროჟექტორი შემოიტანეს მეთქი და გაანათეს ის ადგილი, სადაც ზურიკოა. Ზურიკომ ხელი მოიჭრა, რომ დაინახოს სად რა ხდება. Და უცბად ამოვიდა ორმოდან ორკესტრი. Და რა თქმა უნდა, ტაშით მე ვიოლინეები ხემით პირდაპირ ვიოლინოებზე აპლოდისმენტები და განათა შემდეგ დარბაზი. Თუ კი ვინმე სუმღერია დიდ თეატრში, თუ კი ვინმე უმუშავია ოდესღაც. Გავსებული მთელი დარბაზი და ლოჟები. Და სკანდირება 1:15 წუთი ზურიკო, ზურიკო, ზურიკო. აი ესე დახვდა საოცრად დიდი თეატრი. როგორი იყო ბატონი ზურაბის რეაქცია თვითონ? Албат арелода ხო? Არა, арелода ჩაბნელებულ დარბაზში შევიდა და უცბად ასეთი დიდი სიყვარულის გამოხატულება. Ძია, აი ესეთი დახვედრა ძალიან ბევრს მეტყველებს უკვე მის პიროვნებაზე, რამდენად დიდი პიროვნება იყო. აი თქვენი მხრიდანაც აი საინტერესო იქნება მისი როგორც პიროვნების გახსენება. 19 წელი გაატარეთ თქვენ ერთად და თქვენ ახლაც მთელი ცხოვრება უძღვნით მის ხსოვნას და ყველაფერს აკეთებთ, რომ მისი სახელი არ დაივიწყოს საზოგადოებამ, ასეც იქნება ბუნებრივია, მაგრამ თქვენ თქვენი მხრიდან თქვენსაც აკეთებთ. აი როგორი იყო ბატონი ზურაბი, საინტერესო არის. აი ოჯახში როგორი იყო, როგორი მეუღლე იყო, როგორი მამა იყო? ელენე, გახსენება, რომ
ბძანეთ ახლა. დიახ. არსებობს სულთა კავშირი. Amas khshirat visme khome televiziit, tken televiziit, misi utsmindesobisaga. Kabotani khome gadatsemashi aris khome khshirat utsmindesis es sitqvebi, dia, zalyan khshirat is. Misi utsmindesobis es sitqvebi da mshobleps kampetebs ulageb khome suratebtan ro bzanebs. Ai tsarmoidginet aseti shegrzneba maks ro sjemtan aris suravi. მიღმიერ საყაროში გადავიდა, გარდაიცვალა არაჩვეულებრივი სიტყვა ქართველებს, გარდაიცვალა, მაგრამ გადავიდა იმ სამყაროში. ასევე ვაგრძელებ მასთან საუბარს, ყოველთვის არა, რა თქმა უნდა. და ასე შემდეგ. როგორი მეუღლე იყო? უნივერსიტეტში მქონდა, ლექციებს კითხულობდი და 10 წუთი რომ დამეგვიანა, აიბანზე იყო, ფალიაშვილის ქუჩაზე. მაშინ არ იყო ტელეფონები, ხო? არა, მობილურები არ იყო და ვიღაცა შემხვდებოდა უნივერსიტეტის პირველი კორპუსიდან, ჯავახიშვილის უნივერსიტეტის პირველი კორპუსიდან, ჩემს სახლამდე ფალიაშვილის ქუჩაზე. ფალიაშვილის და ბაზალეთის ქუჩის კუთხეში აიბანზე იდგა და პანჯარაში იქ მელოდებოდა. მიმიყვანდა უნივერსიტეტთან, დაღედავდა საათს. რას გამოხატავა ამით და რა მინდა ვთქვა, რომ ერთი წუთი ერთმანეთის გარეშე ამ 19 წლის მანძილზე არ აქონია. მამა, როდესაც დაიბადა პატარა ჩვენი ვაჟკაცი, ზურაბმა დაიწყა თავის პროფესია. დაიწყა თეატრი. საერთოდ ამ ხელა მომღერალი რო იყო, აღარ ახსოვდა გეუბნებით ამ ბიჭის სიყვარულით. დღედაღამე იყო ბიჭთან, წარმოიდგინეთ, ზურიკო უფროსი, რომელსაც ჯერ დედა უვლიდა ისე, რომ ერთი ჭიქა წყალიც არ დაულევია დამოუკიდებლად და შემდეგ მე ვაგრძელებდი ამას. ბიჭი თვითონ აჭმევდა, აცმევდა, მიყავდა ვაკის პარკში, სეირნობდნენ გუსტბაზე ველოსიპედით, რა ვიცი, როგორ გითხრათ, და ამბობდა, რომ უბედნიერესი კაცი ვარ 61 წლის ასაკში. პირდაპირ ბაბუა გავხდიო. მამაც ვარ და ბაბუაც. რა თქმა უნდა, ზურაბმა ძალიან დიდი სიხარული და ბედნიერება მოუტანა. ცხოვრების ოცნება აუსრულა დიდ ზურაბს თავისი დაბადებით და მოვლენით ამ ქვეყანაზე. კაბატონ ვაინ, ასე აუცილებლად მინდა გითხრათ უწმინდესისა და საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორისა და ბატონის ზურაბის ურთიერთობაზე თქვენი გადაცემის დასაწყისში მადლობა გადაუხადეთ პატრიარქს იმ თანადგომისთვის, რომელიც უწმინდესმა გაუწია თქვენ, ანუ ბატონის ზურაბის ოჯახს გაუწია, ანუ თქვენ და პატარა უმცროს ზურაბს. აი, როგორი იყო მათი ურთიერთობა და საინტერესოა, აი, ბატონის ზურაბი რა რომ ყოფილიყო ახლა ჩვენი სტუმარი, რა სიტყოდა ის კათოლიკოს პატრიარქს? ელისაბედ ჩამოყალიბდა იმ დროში 90-იან წლებში საზოგადოება თბილისელი. სადაც მისი უწმინდესობა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ბრძანდებოდა თავმჯდომარე და დავით ციციშვილი და ზურიკო ანჯაფარიძე თანა თავმჯდომარეები ქვედა საფეხურზე. ზურიკო მოვიდა ამ სხდომიდან და მეუბნება, მე არ ვიცოდი, რომ ასეთი სიახლოვის შემდეგ, მიუხედავად იმისა, 90-იანებში მოგეხსენებათ აფხაზეთის ომი, დატვირთვა, ყველაფერს ძალიან განიცდიდა და 2 საათი ვიყავით ერთათო. და როდესაც მოვდიოდი სახლში, არ მინდოდა რომ დავცილებოდიო. მეტა კიდე როდის შევხვდებით ერთმანეთსო. რა თქმა უნდა, უდიდესი, როგორ გითხრათ, ის უდიდესი ღვთიური მადლი, რომელიც ჩვენს უწმინდეს საქართველოსთვის აქვს გაცემული და გადაცემული, ყოველ ჩვენგანზე ძალიან აისახება. თვითონ მე მოსკოვში სწავლობს, პატარა ზურიკო სწავლობდა და მქონდა მოგეხსენებათ უამრავი საჭირო როტო საკითხი. და ერთხელ ასეთი რამე მითხრა, ფიქრობდი, ჩემთვის ვიჯექი, რომ გადასახდელი იყო თანხა, ფიქრობდი, იხდებოდა იქ თანხა, იყვნენ მესეურები, რომლებიც ამას აკეთებდნენ, სწავლის ძალიან, $20,000 ჯდებოდა თვეში, მე მგონი.
და ერთ შენიერ დღეს მეუბნება. ხშირი სტუმრები ვიყავით. Ახალ წელსაც ვატარებთ ზურიკო ძალიან უყვარდა. თავის ტანსაცმელს ჩუქნი და სულ ფეხსაცმელებს კაშნი მოსკოვში უთხრა შესწიდესო. შიგნით ჩასაცმელი ჯემბრები. მეუბნება. ვინის ქირას ახლა ვიდიხდესო? წარმოგიდგენიათ? Да, ай асе. ძალიან ახლო და თბილი ურთიერთობა ქონდა. Мне сул сачукრებში, რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ არაჩვეულებრივი ჯრეები, რომელიც მისმა უძმინდესობა გვიბოძა, რომელიც მფარველობს მე და ჩემს ვაჟკაც, მასაც თავისი ჯვარი აქვს, მისი უძმინდესობის ნაბოძები და ის საჩუქრები, რომელსაც ის მე ყოველთვის მანებივრებდა და მიკეთებდა. დიდი მადლობა ხო გეუბნებით ჩემო ელენე ელისაბეთ მადლობა თქვენს რომ მობძანდით მას მადლობა ჩვენს პატრიარქს რა თქმა უნდა ყველაფრისთვის და დიდი მადლობა თქვენ რომ იღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში რამის თქმა ხომ არ გინდოდათ კიდევ ფოტოები არის ძალიან საინტერესო თქვენი ძლის შვილიშვილები საოცარი გოგონების აი ამ ციკში შესული და მაყურებელს კიდევ ერთხელ მინდა ვაჩვენო ერთი წუთით რომ მათხოვოთ თუ შეიძლება აი ხო აი არაჩვეულებრივი გოგონები ბატონი ზურაბის შვილიშვილები ისაბედი ლიზა და მარიამი ლიზა და მარიამი ერთმა გაგიზარდოთ აქეთ გადაშენ უბრალოდ ხომ არ არიან არა 6 წლის არის მარიამი და 4-ის ხდება ლიზა გასაგებია დიდი მადლობა რძალი იქით თინათინი რომელიც 57 სკოლაში ასწავლის საგანს მუსიკას და აქ ზურაბიც თავის შვილთან დიდი მადლობა ბატონ გივიშ ასეთი საინტერესო წიგნის გამოცემისთვის. არაჩვეულებრივი წიგნი წარმოგვიდგინა და დიდი მადლობა ნამდვილად მას. შევახსენებ მაყურებელს, დიდი მადლობა ქალბატონ მარინა, შევახსენებ მაყურებელს სტუდიაში საუბრობდა ლეგენდარული ქართული საოპერო მომღერლის ზურაბ ანჯაფარიძის მეუღლე, ქალბატონი მარინა მაჭავარიანი ანჯაფარიძე.